სოფოს დროა. სოფოში უნდა შემოგვერდეს, რომელიც იმყოფება სალონ ზიზიში. სოფო დილა მშვიდობისა, ხარ ზიზია? მე რა ზიზია გოგო ხარ? დილა მშვიდობისა, კი, ზიზია ვარ დღეს. მივესალმები ჩვენს მაყურებელსაც. ეს არ არის სალონი, ეს არის ესთეტიკის ცენტრი. ზიზიმ და ჩემთან ერთად იმყოფება ცენტრის ესე ვთქვათ ექიმი, კოსმეტოლოგი ნათია არქაია, დილომში რომელიც ახლა აკეთებს ნიღაბს უკეთებს მარის და მოდი ნათია მოგვიყევი რა ნიღაბია ეს და რისთვის არის. ეს არის პაგურმანის ნიღაბი, გამაჯანსაღებელი, კანის აღმდგენი. ეს არის შავი ყურძნისგან დამზადებული ნატურალური კოსმეტიკა, რომელიც მაქსიმალურად აღადგენს კანის უჯრედებს, ასტიმულირებს მათ ზრდას. მოგეხსენებათ, ყურძნის წიბწაში არის ასეთი ნივთიერება ფლავონიდი, რომელიც უკავშირდება უშუალოდ კოლაგენს და აღადგენს კანის სტრუქტურას, აღადგენს კოლაგენის ბმებს. Ну, კოლაგენი შეუცვლელი კომპონენტია კანის სტრუქტურისა და მისი ახალგაზრდა. ანუ აღმდგენი ეფექტი აქვს და არ არის სიტყვაზე ნაოჭების საწინააღმდეგოც არის. აღმდგენი ეფექტი აქვს, ეს ლიფტინგის ეფექტია, განთების საწინააღმდეგო, რომელიც ასტიმულირებს ესე იგი სისხლის მიმოქცევას და როცა სისხლის მიმოქცევა არის სტიმულირებული უკვე, შესაბამისად ცვლის პროცესები აქტიურად მიმდინარეობს და ეს არის საუკეთესო საშუალება კანის აღდგენისათვის. მისი სამკურნალო თვისებებია, რა თქმა უნდა. რამდენად ანტიალერგიული, ამიტომ ადამიანები არიან, ვისაც კანზე პრობლემა აქვს და არ შეიძლება სიტყვაზე რაიმე ნივთიერების შემცველი კოსმეტიკის გამოყენება. იცით, რა ალერგიისგან არავინ არ ვარ დაზღვეული, ეს მაქსიმალურად ისე არის დამზადებული, რომ არის აბსოლუტურად არაალერგიული, მაგრამ არიან პაციენტები, რომლებსაც აქვთ ჰიპერალერგიულობა და ამისათვის სპაგურმანს აქვს თეთრი ყურძნის ნიღბის ხაზი, რომელიც აბსოლუტურად არაალერგიულია წითლისგან განსხვავებით. ეს პაგურმანი, რა მაინტერესებს, არის ქართული ბრენდია თუ ეს არის ფრანგული ბრენდი, რომელიც ნებისმიერი ადამიანის არის ხელმისაწვდომი, რომ იყიდოს თუ კონკრეტულად თქვენთან კეთდება ამ კოსმეტიკის პროცედურები. ეს არის კონკრეტულად ჩვენთან, იმიტომ რომ ჩვენი ესთეტიკის ცენტრი არის ექსკლუზიური შემომტანი აი ამ პროდუქტის. ეს პროდუქტი მზადდება ბრიტის პროვინციაში, ეს არის საფრანგეთში, რომელიც ერთადერთი ადგილია, სადაც იწარმოება ეს კოსმეტიკა. იქ იწარმოება არა მარტო კოსმეტიკა, არამედ ღვინის მარილი, რომელიც ძალიან კარგად აღადგენს ფრჩხილებს, თმის სტრუქტურას და ასე შემდეგ. იცი რა, მაყურებელს მინდა ვაჩვენოთ, თუ შეიძლება როგორი ლამაზი ფერი აქვს ამ ნიღაბს და აქვს ასევე არაჩვეულებრივი არომატი. და ეს არის თვარშების ჟოლოს, ხო? იცით რა არის, არომატი აღიქმება სხვადასხვანაირად. ზოგი აღიქვავს როგორც ჟოლო, ზოგი აღიქვავს როგორც მწიფე ალუბალი და ნუ უმეტესი წილი ადამიანებს. მარი აღიქვავს როგორც ხურძენი. ხურძენს. შემდეგ ჩართვაში, რას გასულების რომ ინოვაციური მეთოდია, ეს არის 3D ძაფები, ხო? უკვე მაყურებელს შევთავაზეთ ამ 3D ძაფებს, რომელსაც გაუკეთებთ მარის. მარი, გაგიკეთებია თუ არა აქამდე ეს ძაფები? ზოგადად ძაფები არა. არასდროს პირველად. თუმცა ეს 3D ძაფები. კარგით, რა არის 3D ძაფები? მოდით მაყურებელს შემდეგ ჩართვაში მოუყვეთ და დროები დავემშვიდობოთ უკვე შემდეგ ჩართვამდე ისევ. მე ნათია და მარი დაგიბრუნდები. მაგსმენთ. აბა გითხრა რასაც დაგვანდი? მოგესალმებით კიდევ ერთხელ. მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს, ვინც ახლა შემოგვიერთდა. შევახსენებ, ვიმყოფები აღმაშენებლის 57 ნომერში მდებარე ესთეტიკურ სალონში, ესთეტიკურ ცენტრში, ზიზიში და ჩემთან ერთად იმყოფება ესთეტიკური ცენტრის ზიზის დირექტორი ზიზი ტატიშვილი, დილაში და მისა ზიზი. რომელიც მეორე ჩართვაში შემოგვიერთდა. დია. ზიზი, მოგვიყევია ამ 3D ძაფების შესახებ. ზოგადად ძალიან ბევრი ძაფი არსებობს. დია, ხია. და კონკრეტულად ამაზე ვიცაუბრებ. მოგახსენეთ, რომ როდესაც გავიგე ამ ძაფების არსებობა და ასეთი ინფორმაცია მივიღეთ, ძალიან სასიამოვნოდ დავრჩი გაკვირვებული. იმიტომ რომ როდესაც უკვე გამოჩნდა ეს სიახლე, მივხვდი რომ ადამიანი შეიძლება არ დაბერდეს. ეს რას ნიშნავს? ესე იგი 3D ძაფები ძირითადად კეთდება 40 წლის ზევით. როდესაც უკვე ქალი ნელ-ნელა უკვე გადის ახალგაზრდობა და მისი ეფექტი და მისი უპირატესობა რა არის? როდესაც აკეთებენ ძაფებს, ამას მე ნათია უფრო კარგად ილაპარაკებს.
კარგად უფრო კარგად აგვიხსნის. ესე იგი, ძაფების გაკეთების შემდეგ, გაკეთებისთანავე 15% მაშინვე ჩანს ეფექტი, ანუ ლიფტინგის ეფექტი აქვს, მაგრამ 80% უკვე 60-70 დღის მერე, როდესაც წარმოიქმნება კოლაგენის კარკასი და სახე ახალგაზრდავდება 10 წლით მაინც. სასურველია ეს გაკეთდეს დაახლოებით 35 წლიდან, მაგრამ არა უმეტეს 55 წლამდე. უფრო კარგად გაგიხსნით ნათია. ნათიასთან გადავიდეთ, შეკითხეთ. მაყურებელს ვეწყურა, მარის უკვე გაუკეთეთ სახეზე ანესთეზია. რა ტიპის ანესთეზია გაუკეთეთ? მოდით მოუყვეთ მაყურებელს. ეს იყო გელით, ხო? გელით გაუკეთეთ. ეს არის, ეხა პაციენტს გაკეთებული აქვს აპლიკაციური ანესთეზია. ეს არის ლირაკაინის 5%-იანი გელი. და ესე იგი მაქსიმალურად იქნება აღკვეთილი ტკივილის მომენტი. ანუ ის მისთვის ტკივილის აღქმა იქნება დაახლოებით კოღოს ნაკბენის ტოლფასი. სანამ გადავალ თვითონ უკვე ინექციაზე, ინექციით კეთდება მაყურებელს ვეტყვი, ეს 3D ძაფები. მანამდე მითხარი, ხო არსებობს კიდევ მეორე სახის გაყუჩებაც? ეს არის ასევე ინექციით კეთდება ესეც, ხო? მეორე საშუალებაც არის ინექციური ანესთეზია, მაგრამ ამისათვის სპეციალური მომზადება საჭირო. ესე იგი პაციენტს აუცილებლად უნდა ქონდეს ჩატარებული ალერგიული სინჯი, იმიტომ რომ ალერგია არის ძალიან ძიმე პროცესი, ან შეიძლება მომენტალურად განვითარდეს და სამწუხაროდ ზოგი შემთხვევა ლეტალურადაც მთავრდება. და ამისათვის ეს გელი არის დატესტვის მეთოდიც არის ერთგვარი და აბსოლუტურად 95% არ გააჩნია ალერგია აი ამ გელს. უსაფრთხოა. უსაფრთხოა, კი. კარგი, გადავიდე 3D ძაფებზე და რითი განსხვავდება 3D ძაფები სხვა ძაფებისგან? რატომ 3D ძაფები? 3D იმიტომ ქვია, რომ ის აღადგენს კანის სტრუქტურას სამ განზომილებაში. ანუ ეს ძაფი წარმოდგენილია გამტარისაგან, ანუ ეს უშუალოდ გამტარს წარმოადგენს ნემსი, რომელიც ლაზერული ალესვის წესით არის დამზადებული და გამტარზე მოთავსებულია პოლიდიოქსანონის იმპლანტი, რომელიც თავსდება კანქვეშ. ეს არის დერმასა და ჰიპოდერმის საზღვარზე, აბსოლუტურად არის უსაფრთხო ბიოშეთავსებადი. მისი ესე იგი შეყვანის შემდეგ ერთი თვის განმავლობაში ხდება მისი ბიოდეგრადირება. ანუ რას ნიშნავს? რას ნიშნავს ბიოდეგრადირება? კი, ანუ მის ადგილზე წარმოიქმნება კოლაგენის კარკასი და იგი ახდენს მაქსიმალურ ლიფტინგს. ანუ ჩვენ ვღებულობთ ახალგაზრდა კოლაგენის ბოჭკოს, ისეთ ბოჭკოს, რომელიც არის 25 წლის ასაკში მაგალითად. მასალა თვითონ, მოდი დავიწყოთ გაკეთება რომ მაყურებელს. აკეთებს თქვენ მანამდე შეხედეთ როგორ აკეთებს და მე თქვენ ახლა აგიხსნით. ესე იგი, ეს 3D ძაფები კეთდება ხელზე, ხელებზე, ყელზე, ასევე მუხლებზე, ანუ სადაც შეიძლება კანის დაბერება მუხლებზეც, იმიტომ რომ შეზღუდული ზონა არ არის, ანუ როდესაც ასაკი ემჩნევა შეიძლება მუხლებზეც, ანუ მთელ ტანზე, დეკოლტეზე შეიძლება გაკეთდეს. რაც უფრო ადრე დაიწყებს ან ძაფების გაკეთებას, ეს უფრო ეფექტური იქნება. ანუ არ დაბერდებით. ეხლა მე არ მინდა ვთქვა ჩემი ასაკი, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ მე ეს გაკეთებული მაქვს და ძალიან კმაყოფილი ვარ. ესე იგი, ლიფტინგი იწყება დაახლოებით უკვე ერთი თვის მანძილზე. თვითონვე გრძნობ, როგორ გეჭიმება კანი, ახალგაზრდავდება, მკვრივდება. და როდესაც გაიწოვება 60 დღის მერე იწყება გაწოვება, ეფექტი ჩერდება 2 წელი. ანუ 2 წლის მერე, დიახ, 2 წელი, ესე იგი ადამიანი არ დაბერდები, ანუ ჩერდები როგორიც ხარ. შემდეგ 2 წლის მერე ისევ გაიკეთებ, განახლდება და ისევ გადადის ესე. მაგრამ როდესაც ჩვენთან შეიძლება მოვიდნენ უკვე საკმაოდ დანეოჭებული, უკვე მიშვებული კანის ქალბატონები და სხვათა შორის მამაკაცებზეც აუცილებლად ეს უკვე აღარ მოქმედებს. ამიტომ უკვე ისეთი ეფექტი არ არის. ფაქტიურად კანი აღდგება დაახლოებით 40-50%. 100% ეს უკვე პლასტიკური ქირურგია. ოპერატორს თხოვ რომ აჩვენოს თვითონ ინექციებს. ეხლა ნახეთ, ეს არის ძაფების კანში შეყვანის პროცესი და ჩვენ მანამდე ვისაუბროთ. ძალიან ეს ყველაზე დიდი პრობლემა საერთოდ ამბობენ რომ სახეზე კეთდება ჩვეულებრივად ეს გაახალგაზრდება. პრობლემა არის ხოლმე ყელი. დიახ. ესე იგი, ანუ არის 4 დასახელების ძაფი, არის უფრო ესე იგი ოვალისთვის ცალკე, რადგან როდესაც ოვალს უფრო მეტი
სიჭირდება, აწევა ოვალისთვის არის სხვა ძაფები, ყელისთვის სხვა ძაფები, შუბლზე სხვა ძაფები, ამიტომ ეს არის სირთულის მიხედვით კეთდება. ხომ გეუბნებით, როდესაც მე გავიგე ეს ძაფების არსებობა, მის ეფექტივ ნახე, ჩვენ გავაკეთეთ, მივხვდი რომ სიბერემ გადაიწია უკან. ქალი არ დაბერდები თუ თავს მიაქცევ და სხვათა შორის არც ისე ძვირი არ არის. აი თანხა, მინიმალური თანხა საიდან? მინიმალური თანხა ჩვენთან არის ძალიან დაბალი ფასები. მინიმალური თანხა ერთი ძაფის არის 16 ლარი, თავისი გაკეთებიანად. საშუალოდ რამდენი ძაფი ჭირდება? საშუალოდ ჭირდება ასაკის მიხედვით და არის დამოკიდებული ასევე რამ მდგომარეობაში აქვს ადამიანს კანი. კეთდება ძირითადად 50 ძაფიდან, 50-60. თუ უნდათ მაგალითად ყელზეც, მაშინ უფრო მეტად კეთდება. 16 ლარიდან იწყება და მაქსიმალური ზღვარი რა არის? მაქსიმალური ზღვარი არის 24 ლარი. ეს არის ხრახნილებიანი ძაფი, რომელსაც უფრო მეტი კოლაგენის გამომუშავების საშუალება აქვს და უფრო მეტად აქვს ლიფტინგის. ეს უფრო დასრულ ასაკში, ხო, სქელი ძაფები არის. სქელი ძაფი უფრო პრობლემურ კანზე კეთდება, უფრო მეტად დანაოჭებულ და უფრო ჩამოშობულ, ძირითადად ოვალზე კეთდება ეს ძაფები. იცი რა მაინტერესებს, ეს 35 წლიდან კეთდება ეს 3D ძაფები და ზოგადად აი მე სიტყვაზე რა, რამე საშუალება, რაიმე საშუალება თუ შეიძლება რომ გამოვიყენო რომ არ გამიჩნდეს ნაოჭები, არის ესეთი რაიმე ძაფები ან რაიმე თერაპია? იცით რა არის, ანუ სახის კანის შენარჩუნება შესაძლებელია ადრეული ასაკიდან, ანუ კანის მოვლა 20 წლის ასაკიდან იწყება ზოგადად, რომ შენარჩუნდეს ახალგაზრდა კანის სტრუქტურა. სხვათაშორის ძაფები საერთოდ კიკეთ ჩვენთან იკეთებენ უფრო ეს კულტურა უფრო შემოვიდა რომ აი უფრო ადრე უფრო ხანდაზმულ ასაკში იკეთებენ, მაგრამ შესაძლებელია რომ 25 წლის ასაკშიც გაკეთდეს. ეს ძალიან თხელი ძაფი კეთდება, რომ შენარჩუნდეს კანის კოლაგენის გამოყოფა, კი. უფრო მეტი იყოს და კანის სტრუქტურაც უფრო უმჯობესდება. კარგი, უღრმესი მადლობა თქვენ, უღრმესი მადლობა ესთეტიკურ ცენტრ. ქალბატონ ზიზის მინდა კითხო. დავამშვიდობოთ. ერთი წამით არ დამშვიდობო, რადოსის სიმშვიდეებს დამშვიდობება. სოფო, მამაკაცები თუ იკეთებენ ამ ძაფებს? ხრახნილოს. და მაშინვე აი თუ მამაკაცები თუ იკეთებენ ამ ძაფებს? მამაკაცები ჯერ საერთოდ მამაკაცები ძალიან ინტერესდებიან. მე როგორც ვუყურებ საქართველოს შემოვიდა უკვე ეს ტენდენცია, მამაკაცებს ძალიან მოსწონთ თავის მოვლა. მაიმე, ჩელი სულ რაღაცას და 7 წლის არის და ესთეტიკურ ცენტრ ზიზის და ქალბატონ ზიზის მე ჩემი ზიზის ფოტო ახლა ხედავ თუ იჭირდება. ნაციას და ზიზის. საკმაოდ ესეთი რაღაცა საშიში. არა, აბსოლუტურად. ეს აქ, რა ქვია, ვიზუალური. როგორ გონა სულ იკეთე? აბსოლუტურად უსაფრთხო და უმტკივნეულო. და როდის არჩანს არავითარი კვალი, მეორე დღესვე შეგიძლიათ სამსახურში წავიდეთ. კარგი, დავიმშვიდობა ჩვენს მაყურებელს და მათ, ვისაც კანის პრობლემა აქვს, უკვე ნაოჭები აქვს და ჯერ ვისაც არ დაწყებია, თუმცა უკვე 30 წელს ევითარიან, ვურჩევ რომ ესწრონ ესთეტიკურ ცენტრ ზიზის და აუცილებლად გაიკეთონ უახლესი ინოვაციური მეთოდით 3D ძაფები. დიდი მადლობა სოფიო და ვემშვიდობებით ქალბატონ ზიზისაც და არ დაბერდები თუ მიხვალ ზიზიში.